კამომდინარე შეიძლება რომ შეიძლება საქმიანობა იყოს უბრალოდ მარკეტინგული ასეთი აქტივობები იყოს შეიძლება რომ უკავშირდებოდეს ბევრი შეხვედრები იქნება ეს პრეზენტაცია ვებინარი ტრენინგები ან ნებისმიერი სხვა სახის შეხვედრა ან შეხვედრები და ბუნებრივია უჯობესია ეს რომ ასეთი აქტივობები აगोरिცხოთ და შეუკნათ ისეთი გარემო ადამიანებს რომ შეძლონ ინფორმაციას გაიცნონ, სად მოდიან, და რეგისტრირება შეძლონ. მიიღონ QR კოდი, როგორიც Roberts-აც გვაძლევს, ნებისმიერ ესეთი პლატფორმა. მერე ამ QR კოდით მოვიდნენ ივენთზე, დავასკანეროთ და ჩვენობრივად აუღრიცოთ ავტომატურად კადრების შედეგად, რამდენი მოვიდა, რამდენი დამსწრე იყო რეგისტრირებული, ვინ იყო და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, მათთან მარკეტინგული თვალსაზრისით რაღაც ავტომატიზაციები და ინტერაქციები შეძლოთ, თუნდაც თეილისისთან SMS-ის. მოკლედ აა asset platform არის Zoho Backstage, ზოხა როგორც ვიცით, ინფრასტრუქტურული გადაწყვეტებაა და ბევრ პროდუქტს ავაზობს და თელესიამოვნება ამ პროდუქტთან ურთიერთობის ისაა, რომ ამ ყველაფერს ნიშნავს აბსოლუტურად ყველაფერს, არა, მაგრამ ბევრი ერთმანეთთან Zoho-ს ბევრი პროდუქტის დაკავშირება შეიძლება, რაც თემატურად საჭირო არ არის, რომ კავშირდება და უკავშირდება და აა და Zoho Backstage-ი წარმოიდგეთ ახლა პროცესიც მოყვე, აა ინფორმაციის მიღებიდან მოსლის ჩატვリット, ხო? და ყველაprocess-ს ავღრისხვის ავტომატიზების შესაძლებელია გავაკეთოთ დეველოპერის ჩართულობის garaში ან გამოდის რომ ეს process შეგვიძლია ავღვაკოთ, შესაძაც უკვე ყოველფერი გამზადებული გვაქვს მას შემდეგ, ისე რომ არ გვჭირდება დას დეველოპმენტგან ერთ ადამიანმა ერთ საათში შეძლოს, რომ ერთი event-ის სრულფასოვნად მოამზადოს, რომ ყოველფერისთვის მზად იყოს. ნუ ხე ერთ საათი პირობითად არის, რა თქმა უნდა, ეგ ნიუანსებს განაჩნია, მაგრამ შეიძლება 15 წუთში შეიტოს. ხე ნახოთ ჩვენამდე ხარ შეჭავეტ. ესეი შევდივარ ზოღა backstage-ი და მოვქნე ახალი ვენს. ახალი ვენს, შესაძლოა თქვენ, ნუ ტიტ პრაქტიკის ივენთია, იმიტომ რომ აქ შესაძლებელია რომ ონლაინიც იყოს და გამოვიყენოთ ან ზოომ მითინგზე, ან ზუმით შეგვიძლია რომ დაკავშირებული კონდეს. შესაძლოა რომ ჰიბრიდული იყოს. მოდი დავიღოთ ჰიბრიდული. და დავარქვათ ხე მარტივად პრეზენტაციას დავარქვე. დაწებების დრო აღერ არის მისწებული. და ენა რაც შეიძლება რომ იყოს, ახლა აქ ჩამონათვალში აა საქართველოსი კი გვაქვს, მაგრამ ანუ არ გეკონათროს 100%-ის რომად ქართულად იქნება ნათქვამი, ამის საშუალებას მე თვითონ დაგვიკავშირდები და ვითანამშრომლოთ, გეტყვით როგორ შეიძლება რომ ითარგნოს ისეთი რაღაცები, რაც ერთი შეხედვით არ ითარგმნება. ოღონდ ეხლა შესაძაც აქ გადავდივარ, ვირჩევ რომ ანუ ეს პაბლიკი არის თუ პრაივატი არის, აი ნახეთ ა რაღაც პრეციპიオリ შეზღუდები, გინდა თუ არა დავაყენოთ? ხო ძალიან სიღმეებში არ ჩავალ. აა ხო, ვებკასტს რითი ვაკეთებ, აქ წერું აღწერას ტექსტისას. ეს რა შეხვება ეს ივენთი. მოგიწესე გავწერ ა პირობითად. ეს description-ი მერე ბუნებრივადაც რაღაცა შევიწერება, კატეგორიას ვირჩევ, სად არის და ნუ ლოკაციას ვირჩევ მაგალითად. ეს ფილისი упронов по неприяс куч יש מתיבתם שאני אומר רובה דטאלורי יקוס אכורצבים לינקס א רצ מ인다 רו תנרטודס מקגזדאת אנ צמי ארגאניזצייסאן איבנטס ד תאגס ואמאתב מקץ סרופסונד בוספנקטס ד נחאט קוומת אקאסתי גאמקופילובები ער უკვე דטאלები שמקוס ან רוגורי არის ეს რა ქვია აჯენდა ხო თემინდერობა შიგნით რა ხდება ჯერ ვინარი მაგალითად გამოსვლელი არსება იქ რაღაც coffee break-ი არის ესეთ რაღაცები აქ შემყავს თუ არის საჭირო სპიკერები თუ არიან ეს ამ ეמסაც კიდევ ამატებ ეს ყველაფერი ცალ-ცალკე იმიტომ არის რომ landing page-ის რო landing page როდეს და აგენერირებს შედეგად ცალ-ცალკე სექციებია ტიპოს ეს ყველაფერი იყოს გამოყოფილი а, რაც დაეხმარება და გაუკომფორტულებს ადამიანებს აღkmeans ამ ივენთისას. ხო, ბილეტები. ნახეთ, ხეთ პილეტებია, რა თქმა უნდა, აი, ყველაზე ისეთი, აა, სირთულე რაც შეიძლება გქონდეთ ფასიან ივენთებთან დაკავშირებით, რომ ან გადახდის სისტემა ქართული ბანკების არ ინტეგრიდებელა, როგორც წესი, ხა ჩვენ დავკეთები საზღვარგარეთდან Stripe's აინტეგრირებენ და ყველაფერი პირდაპირ სტრაიპით ხდება, ანუ ჩვეულებრივად იმენტის ბილდაც ღიღდება. მაგრამ ალბათ საქართველოს შემთხვევაში, ну, თუ რაიმე განსას მოვიფიქრებთ ხო კარგი ამ ინტეგრაციას, გაའдგილობრივი გადახდების სისტემების. მაგასეთ кейს ჯერ არ ქონია მოთხოვნა კლიენტისგან. თან თუ ფასო ივენთებია კიდე ანუ ჩვეულებრივ ბილეთს ຄנית, რომელსაც როგორც როეს არის, უფასო ბილეთი, ღირებულებას ნოსუდებს, რაოდენობას, ბუნებრივია, მაგრამ აქ ფერი და რაღაცები აღწერები და სხვადასხვა ის შეზבודები არის და ჩვეულებრივ ვამატებს. აი რა არის ბილეთი. მე გავძლეს, ნუ სპონსორები თუ არის, ამებსაც ვამატებს ბუნებრივია, კიდე რაღაც გამოფენასავით თუ არის, აქაც ვინ გამოდის, როგორ გამოდის და დიზაინი дизайნი არის лендинგ пейჯი, სადაც ეს ყველა ინფორმაცია ჩვენ იქ შევიყვანეთ ის ჩანს. ბუნებრივია რაღაც დამატება და მოდიფიცირება შეგვიძლია, რომ ყველაფერი ისეთი გამართულად კარგად გამოიყურებოდეს. და ნუ საკონტაქტო ფორმაც არის. აა ticket-ებში რო გადავიდეთ, აი ნახეთ ასეთ ticket-ის ჩანს. ხო, პირდათი შეჭენის დროს მითითებს თავის ინფორმაცია საკონტაქტოს და აა ინფორმაციის მითითების შემდეგ, აკე აი ხედა ხეთ მეუბნება რომ არა საკმარისად შეავსო. არა რა უშევს. აიger link-ი არის, ამ link-ზე რომ ახლა გადავიდეთ, ნახავთ რომ ანუ ეს ленდინგი გასვებული იქნება. რომელსაც საუკეთესო არ გამოიყურება, ბუნებრივია. მაგრამ უბრალოდ კონდახტebodat როგორც სტრაფა და კომფორტლად შეიძლება იქნას ეს ყველაფერი და ნუ აქ რაღაც უკუტლა არის და ასე შემდეგ. კარგი, ეხლა რაც შეეხება აპლიკაციებს ა შეიძლება რომ ადამიანს კონდეს აპლიკაცია Zoho Backstage-ის და უჩანდეს მარტო თქვენი ઇვენთიები და ზოგადად Zoho Backstage-ი როგორც რა იყავს ეს ticket.ji არის ხო? აა რაღაც ეგეთი გარემო როიყოს, სადაც ბევრი შევენთები არის, უბრალოდ იქვე შეძლებ შეძენას. მაგრამ თქვენთვის ცალკე აპლიკაცია არის, რო ქიუარკოდები რომელიც რეგისტრაციის შემდეგ ადამიანს ენიჭება, ის დაასკანეროთ და ავტომატურად სტატუსი აღირიცხოს, ეს ადამიანი მოვიდა თუ არ მოვიდა. ახლა მაგასაც ათხედავთ. Dashboard-ზე რო გადავიდეთ და وينახავთ რომ ესეთი ივენთები არის, აი აქ სად შეიძლება რამდენი შევქმნები. აა და ჩვენ გვაქვს მენეჯი, სადაც ანუ ასე ვთქვათ, ორგანიზებას უწევთ ამ ივენთს, მაგრამ არის კონტაქტი, სადაც უკვე რეპორტინგის სახით ხედავთ ჯამში რამდენი ადამიანი დარეგისტრირდა და რა სტატუსები აქვს. მოვიდა, არ მოვიდა, ესეთი სტატუსები და იქ ჩექინი არის და აა პლენდით რაღაც ეგეთი სტატუსი არის კიდე. ახლა რა თქო არის ეს საინტერესო ა პირველ რიგში ხომ email-ებით იგზავნება, შესაძაც მოახლოებული არის ივენთი, ან შესაძაც დარეგისტრიდა და ასე შემდეგ. და მეორე CRM-თან ინტეგრაცია შესაძაც გვაქვს, ჩვენ რა თქვით, რომ ეს ერთი ან რაღაც ინფრასტრუქტურა არის, ხო? CRM-თან ინტეგრაცია შესაძაც გვაქვს, გაკეთებული. ის ივენთი, რომელიც აქ იქნება, აღირიცხება CRM სისტემაშიც და CRM-ში ჩვენ საშუალება გვაქვს, რომ ეს ყოა ადამიანი, რომელიც აქ გათ მოვიდა, დაფიქსირდა და ნახეთ, ახლა რო შევქვენი, ტაიპში არის બેკსტეიჯი. ახლა კამპანია, შეგომა ბევრინაირი მქონდეს, ახლა ეს მაგ რაღაც Facebook კამპანია, მაგ Zoho კამპანია, ანუ იმეილები გავაგზავნი, ხო? თავისი სტატისტიკით ეგრო დავაკლიკო, გავომიჩდება, სად რამდენი რა გაიგზავნა, ანალიტიკა. აა როგორც ეს მაგ, აა ასევე მაგ Zoho Backstage. ან გამოდის რომ Zoho-ს აძლევს social-ებას, CRM-იც თუ მაქვს და დიდად სასრული არ მქონდეს. ერთი ან გარემოში დავინახო, აა რა გასაკეთებ მარკეტინგული აქტივობების თვალსაზრისით და ეს ყველაფერი როგორ აღირიცხება, ანუ შედარდო ვინ მოვიდა, ვინ რომელ მარკეტინგულ აქტივობაში ჩაერთო და ასე შემდეგ, მოკე დეტალურად შეგევით აღმყოლავს. მაგალითად, თუ მე არჩეული მაქვს რომ vinz vizitori mova kontaktების მოდულს დააკავშირレ იქ რო ადამიანი დარეგისტრიდება თუ ასეთი ანკეტა კონტაქტის უკვე არსებობს უბრალოდ მიამაგდებს და იქ აქტივობაში დაუფიქსირდება კონტაქტს რო ამ ივენთზე მოვიდა ту аდასებს ماشي შექმნის ახალს და ნუ აქტივობას მომებრია დაუფიქსდება ან გამოდეს რომ მე ცალკე რაღაც აქტივობის შექმნით ივენთის სახით მე შეიძლება ცალკე დეპარტამენტი იყოს საერთოდ რომ ეს ივენთები თორა დაკავებული მე ამითი ამავდროულად მასასწდევ მარკეტინგის ნაცელს ან გაყიდვების ნაცელს ხო სადაც მე ჩემს საქმეს ვაკეთებ ივენთებს ორგანიზებას עוწევ მაგრამ ამავდროულად მეურის საქმე კეთდება იმიტომ რომ ერთიანი კლიენტის ანкета უფრო მსუ გადამსულ ქდება და ეს ყველაფერი სინქრონში არ синхроში არის იმგვეთ, რომ გვაქვს მაი იდენტიფიცირებელ მაგალითად იმეილი ა ვიზიტორიის, რომელთაც გადაბმახდება მეორე ბაზასთან და ხვდება რომ ეს ის ადამიანი არის. ეს რაღაც ასე ვთქვათ, ზედაპირულად ეს ყველაფერი გავიაרת, ძალიან კარგი პროდუქტი არის, პროცესში ბევრი სირთულეები არის, რასაც ახალ ვერ მოასწრებთ არ ჩავუmainWindowები, მაგრამ ზოგადად წარმოდგენის შექმნათ იმედია ეს ვიდეო საკმარისი იყოს. გისურვებთ წარმატებებს, რომ მეკითხოთ და გკავშირდეთ.